სახალხო დამცველმა უჩანანუაშვილმა ეგრეთ წოდებული მოსმენების კანონის საკონსტიტუციო სასამართლოში გაასაჩივრა. ომბუდსმენმა საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლოს კონსტიტუციური სარჩელით მიმართა, რომლითაც სადავოა ფარული საგამოძიებო მოქმედებების მომწესრიგებელი საქართველოს პარლამენტის მიერ 2017 წლის 22 მარტს მიღებული კანონმდებლობის კონსტიტუციურობა. ნანაშვილის გადაწყვეტილება ჟურნალისტებთან კანონმდებლებმა შეაფასეს. ვფიქრობთ, რომ ეს კანონპროექტი სრულ შესაბამისობაში არის ჩვენს კონსტიტუციასთან, კონსტიტუციურ პრინციპებთან. ბატონი უჩას უფლება არის შეიტანოს სარჩელი საკონსტიტუციო სასამართლოში და რა თქმა უნდა ჩვენ ნებისმიერ შემთხვევაში დავემორჩილებით და გავითვალისწინებთ საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებას, იმიტომ რომ ძემთ პატივს ამ ინსტიტუციას. ერთიანმა ნაციონალურმა მოძრაობამ შეიტანა სარჩელი საკონსტიტუციო სასამართლოში სწორედ იგივე მოტივაციით, რაზეც საუბრობს სახალხო დამცველი. პარლამენტმა რეალურად მიიღო კანონი, რომელიც არ პასუხობს იმ დაკვეთას, რომელიც საკონსტიტუციო სასამართლო მისცა პარლამენტს და ეს იყო რომ შექმნილიყო დამოუკიდებელი უწყება, რომელიც პასუხისმგებელი იქნებოდა ეგრეთ წოდებულ მოსმენებზე, რომელსაც არ ექნებოდა საგამოძიებო ფუნქცია. ასე რომ ამ ნაწილში აბსოლუტურად ვეთანხმები სახალხო დამცველს და რეალურად მთელი ოპოზიციური სპექტრი, ისე როგორც სახალხო დამცველი და პრეზიდენტი, ყველა არის გაერთიანებული ამ საკითხის ირგვლივ, არსებობს სრული საზოგადოებრივი კონსენსუსი მინუს ქართული ოცნება.